7 milioane botli ghuino 72 ქვეყანაში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს საუკეთესო მაჩვენებელია თვალსაჩინოებისთვის 2012 წელთან შედარებით ღვინის ექსპორტი 360%-ით გაიზარდა. ამჟამად ღვინის ექსპორტს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 400-ზე მეტი ქართული კომპანია ახორციელებს. ჯამში ღვინის ბრენდის ჭაჭის, საბრენდო სპირტისა და ჩამოსასხმელი ღვინის ბრენდის ექსპორტის შედეგად 400 მილიონ დოლარამდე შემოსავალი ამიღებული. 2021 წელს საქართველოს მსოფლიოს 72 ქვეყანაში exportirebuli aris 17 milioane botli ghuino. Raz damoukidebel sakartvelos istoriashi aris maksimum, asti machonebeli ar qopila arasodes. Kartuli ghvinis eksportis rekordul machonebelze premierma mtavrobis khdomis daqebamde isaubra. Irakli Gharibashvilis ganmartebit 2021 tsels 2012 tseltan shedarebit eksportit migebuli shemosavali 71 milioane dolaridan 250 milioane dolaramde gaizarda. Mtavrobis metauris tkmit aseve mkotrad aris gazerdili ghvinis eksportis mtsarmoebeli kompaniebis ritsqits. Saangarjo periodchi eksportirebuli aris 42 milioane botli brendi. Rați 80% აღემატება 20-20 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს და 550% აღემატება 2012 წლის მაჩვენებელს. Polonia, Chinezi, America, Shertabuli, Statebi, Germania. Esim Koknebis arasruli chamonatolia sadat sakartvelom eksportis rdis dinamika sheinarchuna. Aghsanishnavia rom 2021 tsilis monatsemebit Rusetis eksportis tsilma 57% sheadgina, rats qveloze dabali machvenebelia rogorts embargomde, ise embargos gaukmebis shemdegi tsilebis gatvalisinavit. Pirlad mokhta rodesats America Shertabuli Statebis bazarze, romelits ert-erti prioritetul mimartulebat ikna marketinguli kutkhit chercheuli million botskades da ქართული ღვინის ექსპორტი. Ქართული ღვინო არის მეტად დივერსიფიცირებული მისი ექსპორტი, რაოდენობრივადაც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საუკეთესო და ისტორიულად მაქსიმალური მაჩვენებლები დაფიქსირდა. აგროსესხები, სუბსიდირება, ხარისხის კონტროლი, ქართული მეღვინეების განმარტებით აღნიშნული შედეგი მთავრობის მიერ შემუშავებული სწორი ანტიკრიზისული გეგმის დამსახურება. წარმოებელთა განმარტებით სახელმწიფოსა და კერძო სექტორის ერთობლივ მომუშაობამ ქართულ ღვინოს საერთაშორისო ბაზარზე საკუთარ ნიშამიანიჯა. Ეს შედეგები, რომელიც ფაქტიურად დღეს სახეზე გვაქვს, გამოიწვია ბოლო წლებში საკმაოდ აქტიურმა ბაზრების მიმართულებით მუშაობამ, რომელიც ფაქტიურად სახელმწიფო და კერძო სექტორი ერთობლივად ახორციელებდნენ. რაც ყოველს დადებითად მოქმედებს ამ სექტორზე არის IAP კრედიტები, ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება ფინანსური სახსრები, რომ განვითარდეს და ჩვენი კომპანია სარგებლობს ამ IAP-ის ესხით და შემდეგ ამ თანხას იყენებს ბიზნესის განვითარებისთვის. Gasul cel საქართველოს ღვინის, ჭაჭის, საბრენდო სპირტისა და ჩამოსასხმელი ბრენდის ექსპორტის შედეგად 400 მილიონ დოლარამდე შემოსავალი მიიღო, რაც 2012 წლის მონაცემს 152%-ით აღემატება.